ეს ეპოქის დასასრული კიდევ ერთხელ ადასტურებს თუ რამდენად არაპროგნოზირებად და სახიფათო გარემოში აღმოჩნდა ქართული ოცნება თავისი გაუგებარი პოლიტიკით, ეგრეთ წოდებული პრაგმატის რო უნძახიან რა. ხო და მაშინ როდესაც ირაკლი კობახიძე თეირანში იმყოფებოდა იმ გარემოცვაში, რომლებიც რა ვიცი, სიკვდილით დასავლეთს ყვიროდნენ და კიდე 1000 უბედურებას აკეთებდნენ, ეს უბრალოდ არ იყო დიპლომატიური შეცდომა. დღეს ეს ცალსახად ჩანს. რა, ეს არის სტრატეგიული სიბრმავე, რომელიც ახასიათებს ქართულ ოცნებას. დღეს ის ფიგურები, რომელთანაც ირაკლი კობახიძე იდგა თეირანში, ისტორიას ჩაბარდნენ, მაგრამ ამ ყველაფერმა საქართველოს დააზიანა საბოლოოდ რეპუტაციულად პირველ რიგში. მომავალი ეროვნული მთავრობის პრინციპები უნდა იყოს მკაფიო. პირველი, საქართველოს ადგილი იქაა, სადაც თავისუფლებას და ადამიანის სიცოცხლეს სცემენ პატივს. მეორე, დიპლომატია არ ნიშნავს ყველგან მისვლას, ის ნიშნავს იმის ცოდნას, სად არ უნდა გამოჩნდე და პირიქით, სად უნდა გამოჩნდე და აფრიალო შენი ქვეყნის დროშა. ჩვენი დასავლელი პარტნიორების ლანძღვის ფონზე ტერორისტულ ორგანიზაციებთან დაკავშირებულ პირებთან დგომა არის გეოპოლიტიკური თვითმკვლელობა, უბრალოდ უვიცობა. ხო და როგორც ალე ჰამენეის ეპოქა დასრულდა, ისე დასრულდება უგუნური ოცნების პოლიტიკაც ამ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ ქართველი ხალხის ბრძოლის შედეგად. საქართველოს უნდა შეწყვიტოს ავტორიტარული რეჟიმების ჩრილში დგომა. ჩვენი გზა ისეთ ქვეყნებზე გადის, სადაც ლიდერები ერთმანეთს ღირებულებების და რაღაც ბოროტების ღერძის გარშემო ხვდებიან. მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ძალიან მალე დაიბრუნებს თავის ღირსეულ ადგილს საერთაშორისო ასპარეზზე.